მართლა არ მეკუთვნის ასე ფიგურები, გევარ მიწაზე, რასაც აგენტი მიწერს პოლს. პოლზე გეხარო და გევარ მიწაზე და არ მაწერენ სოციალურ ჩანელს მაღალი ფიგურები. სოფელი კორცხელი, ორი კონკრეტული შემთხვევა, მადგილებისა და შენგელიების ოჯახი. რომლების ოჯახში ჩვენ ვიმყოფებოდით, უკიდურესი პირობები დამეწყრილი ზონაა. ვითხოვთ ამ ოჯახების ქულები გასაჩივრებული იქნას, ესენი დაწერენ საჩივარს. ჩვენ მივმართავთ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას და ვთხოვთ შუამავლობი და შუამდგომლობა გაუწიონ ამ ადამიანებს. ასევე სახალხო დამცველის აპარატს ჩაერთოს ამ პროცესებში.